კომპანია გემუანი, რომელსაც უკვე იცნობენ ევროპის რამდენიმე ქვეყანაში და ნიუ-იორკშიც კი, ზუგდიდის ერთ-ერთ პატარა სოფელში, ზედაეწერში მდებარეობს. ის 2011 წელს დაარსდა და მის მფლობელობაშია 100 ჰექტარზე მეტი ფართობის მიწის ნაკვეთი. რომელზეც მდებარეობს ხილისა და ბოსტნეულის გადამამუშავებელი საწარმო. ასევე გაშენებულია კივის ბაღები, ჩაისა და თხილის პლანტაციები. უშუალოდ სუბლიმირებული ხილის საწარმო, რომელიც ერთადერთი ამიერკავკასიაში 2017 წელს გაიხსნა და დღემდე წარმატებით ფუნქციონირებს. კომპანიამ წარმოება კივის მაღალტექნოლოგიური პლანტაციის გაშენებით დაიწყო. მისი მიზანია ჯანსაღის აკვების წარმოება, რითაც ინარჩუნებს სურსათის უნებლობისთვის აღიარებულ უმაღლეს საერთაშორისო სტანდარტებს. დაახლოებით ერთი თვის წინ კი კომპანიამ სერტიფიცირება გაიარა IFS სტანდარტის მიხედვით. აღნიშნული სტანდარტი ხელს უწყობს წარმოებას საკუთარი ძალისხმევა ბრენდის უნებლობისა და ხარისხისგან მიმართოს. კომპანია თავიდან დაარსების დღიდან შეუდგა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად პროცესებს და მუშაობას. თავიდან კომპანიას გავლილი ჰქონდა უბრალოდ სერტიფიცირება სურსათის უნებლობის მიმართულებით, როგორც არის ISO 22000, ხოლო წელს უკვე 2019 წლიდან დაახლოებით ერთი თვის წინ კომპანიამ გაიარა სერტიფიცირება IFS სტანდარტის მიხედვით. და ასევე მინდა ესეთი სიამაყით აღნიშნო მოთხოვნილი 100 კულიდან ორგანიზაციამ, ქარხანამ და მისმა მუშაობამ ყველაფერმა აუდიტის შედეგად მიიღო 97 კულა. რაც ასე ვთქვათ, ნამდვილად სასიხარულო ფაქტია ჩვენთვის და თითოეული თანამშრომლის როლი მინდა აღნიშნო საქმეში. კომპანია გემუანს მიღებული აქვს როგორც სახელმწიფო, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებისგან გრანტები. მათ შორის სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოდან, აწარმოეს საქართველოსგან, USAID-ისგან და ასე შემდეგ. კომპანიის ხარისხის მენეჯერი ედუარდ ფარცვანია ამბობს, რომ ევროკავშირის ბაზარზე თავის დამკვიდრება ხარისხზე ორიენტირებისა და დიდი შრომის შედეგად შეძლეს. ჩვენ ხავ ხედავთ შეფუთვის პროცესს, ეს არის მზადება კონკრეტული პარტიისა, რომელიც იგზავნება ევროპის ერთ-ერთ ქვეყანაში, კონკრეტულად ჩეხეთში. და ასე ვთქვათ, ანუ ეს ყველაფერი უშუალო თანამშრომლების მხრიდანაც არის ემოციური ფონიც არის და ემოციური დატვირთვაც, რადგან საქართველოს წარმოებული ადგილობრივი ხილი ამ ხელა გზას გადის და მიდის ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში თუ ქალაქში, ესეც ალბათ ერთ-ერთი მამოტივირებელი ძალაა სხვადასხვანაირთან ერთად. გემუანის ხარისხის მენეჯერი ამბობს, რომ ევროკავშირის ბაზარზე დასამკვიდრებლად აუცილებელია საერთაშორისო გამოფენებზე მონაწილეობის მიღება და იმ უნიკალური მახასიათებლების წარმოჩენა, რაც საქართველოში წარმოებულ პროდუქტს ახასიათებს. რა შეეხება დაბრკოლებებს, შემიძლია გითხრათ, რომ ანუ პირველ რიგში ალბათ უნდა დავასახელო ის ლაბორატორიული კვლევები და ანალიზები, რომელიც ნაკლებად კეთდება საქართველოში და ნაკლებად ხელმისაწვდომია, თუმცა ეს დამოკიდებულია დროის და ფინანსურ რესურსებთან, ასე ვთქვათ, ერთობლივად. არის გარკვეული სახის ლაბორატორიული ანალიზები, რომლისთვისაც ჩვენ უკვევის მონაცემების გაგზავნა გვიწევს საზღვარგარეთ, შემდეგ უკვე ეს დროში გვეწელება ეს პროცესი და ასე ვთქვათ, მოქნილი არ არის. ხოლო ადგილზე ამ ყველაფრის არსებობის შემდეგ, რა თქმა უნდა, გავიმარტივებ უშუალოდ საწარმოო პროცესებს და პროდუქციის რეალიზაციასთან დაკავშირებულ, ვთქვათ, სხვა ხარჯებსაც. კომპანია, რომელიც მხოლოდ ჯანსაღ და ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტს ქმნის, გაფართოებასაც გეგმავს და შესაძლებელია უახლოეს მომავალში ბავშვთა კვების ხაზი დაემატოს.